გორის რაიონულმა სასამართლომ თარაშ კანდელაკს აღკვეთი ღონისძიება შეუცვალა და საპატიმროდან დაუყოვნებლივი გათავისუფლება დაადგინა იმ არგუმენტით, რომ წინასწარი პატიმრობის 9-თვიანი ვადა ამოიწურა. თარაშ კანდელაკი 19 წლის ერეკლე თედლიაშვილის სასტიკად ცემაშია ბრალდებული, რომელიც რამდენიმე თვიანი მკურნალობის შემდეგ გარდაიცვალა. კანდელაკი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო სასამართლო პროცესს დარბაზში არ ესწრებოდა. დაცვის მხარის შუამდგომლობა აღკვეთი ღონისძიების საკითხის გაუქმებასთან დაკავშირებით სასამართლომ გაიზიარა, სამართლიანი გადაწყვეტილება მიიღო. იმედი მაქვს, რომ სწორედ ასეთი სამართლიანი გადაწყვეტილება იქნება მიღებული საქმის საბოლოო გადაწყვეტილების გამოტანის შემდგომ სასამართლოს მიერ. სამართლიანი გადაწყვეტილების გამოტანის საფუძველი გახდა 9-თვიანი ვადის გასვლა. მინდა გითხრათ, რომ ეს არ ნიშნავს, რომ პროცესი დამთავრდა. გაგრძელდება, რა თქმა უნდა, სასამართლო პროცესები უკვე თარაშ კანდელაკის მონაწილეობით და დაცვის მხარე წარადგენს ყველა იმ მტკიცებულებას, რომელიც დაადასტურებს პირის მიმართ დაუსაბუთებელ ბრალის წარდგენის ფორმას. აქამდე არაერთი მოწმე დაიკითხა, არცერთ მოწმეს, არცერთ ბრალდების მტკიცებულებას, მტკიცებულებების გამოკვლევისას არ დადასტურებულა დაუსაბუთებელი ბრალი. ამიტომ კიდევ ერთხელ უსამძიმრებ ოჯახს, ახალგაზრდა ბიჭის გარდაცვალების ფაქტს. ეს არის ძალიან დიდი გულისტკივილი, როგორც პირადად ჩემი, ასევე ნებისმიერი ადამიანს, მათ შორის თარაშიც. თარაშ კანდელაკისთვის აღკვეთის ღონისძიების გაუქმება მოხდა საქართველოში მოქმედი კანონმდებლობის თანახმად, თუმცა გრძელდება სასამართლო განხილვები და დაცვის მტკიცებულებების გამოკვლევის ეტაპი არის. ჩვენ, რა თქმა უნდა, გვაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ თარაშ კანდელაკის მიმართ დადგება გამამტყუნებელი განაჩენი. ყველა ეს მტკიცებულება, რომელიც არის სასამართლოში წარმოდგენილი დაცვის მხარის მიერ თუ ბრალდების მხარის მიერ, საბოლოოდ უნდა შეფასდეს მოსამართლის მხრიდან და დადგეს საბოლოო განაჩენი. და სწორედაც, რომ ამ საფუძველზე მე მაქვს მოლოდინი გამამტყუნებელი განაჩენის. ბრალდების მხარე მიიჩნევდა, რომ თარაშ კანდელაკის მხრიდან კვლავ არსებობდა დანაშაულის გაგრძელების და მიმალვის საფრთხე. მე მოცემულ შემთხვევაში, ვინაიდ ამას ჩადენილი ჰქონდა განზრახი მძიმე კატეგორიის ჯანმრთელობის წინააღმდეგი მართული დანაშაული, ჩვენ მივიჩნევდით, რომ კვლავ არსებობდა მისი მხრიდან დანაშაულის გაგრძელების და ასევე მიმალვის საფრთხე. რაც შეეხება პატიმრობის მოთხოვნას, ჩვენ ჰქონდა იმის მოლოდინი, რომ დარჩენილ დღეებში, რაც არის დარჩენილი, სავშევიც შესაძლებელი იყო დაცვის მხარის მზაობის შემთხვევაში, რომ დასრულებული იყო აღნიშნული პროცესი პატიმრობის კანთვია ვადაში და სწორედ ამიტომ მოვითხოვდით ჩვენ კვლავ პატიმრობაში დატოვებას ბრალდებულს. თარაშ კანდელაკის სამართალდამცავებმა 2020 წლის 10 ივნისს დააკავეს ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანების ბრალდებით. დანაშაული კი 9 ივნისს მოხდა.